ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ფილმი აზიური კულტურიდან. შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის თხზულება ნარაიანაზე. ამ ფილმში არის გადმოცემული ნამდვილი ისტორიები. ეს იყო ტრადიცია იაპონიაში, ესეთი არ თვარი, რომ ისეთ yes please. Thank you darling. გარკვეულ სოფლებში, სადაც არ იყო ბევრი რესურსი, არ იყო ბევრი საკვები და შეზღუდული იყო ცხოვრების ბევრი პირობა, მოხუც ადამიანებს, რომლებსაც აღარ შეეძლოთ რეალურად არანაირი სარგებლის მოტანა მოსახლეობისათვის, ევალებოდათ, რომ გარკვეული ასაკის მერე უკვე წასულიყვნენ შორს მთაზე და დარჩენილიყვნენ იქ, რათა მისცემოდნენ მთებს. ისტორიას ნამდვილ ამბავზე არის რეალურად, რაც ხდებოდა ბევრ სოფელში. ეხა რაც შეეხება ნარაიამას, ისტორია აქაც ასეთი, არსებობს ესეთი მთა ნარაიამა, სადაც შვილებს ვაჟებს საკუთარი მშობლები, დედა მამა ახყავთ იმისათვის, რომ დატოვონ და მიაბარონ მთებს. და იქ რეალურად სიუჟეტიც, სეტინგიც ასეთი არის. ჩონჩხები იმ წინაპრებისა, რომლებიც აიყვანეს იქ. თალ ისტორია კიდევ რა არის? ახალგაზრდა ბავშვები, რომლებიც იბადებიან, თუ ისინი არიან გოგოები, მათ კლავენ და ტოვებენ მიწაში იმისათვის, რომ შანსი იმისი, რომ მოსახლეობა გამრავლდეს, იყოს ნაკლები. არის რაღაც სიბათლე. მთელი ამ ფილმის გარკვეული იდეოლოგია ეხმაურება ადამიანურ მოთხოვნილებას, საწყის ინსტინქტს, თვითგადარჩენას. და გადის ესეთი კითხვა აქვს ამ ფილმს, შეიძლება ასე ვთქვა, კრიტიკულ სიტუაციაში შენ მისდევ ინსტინქტს, თუ მზადხარ, რომ მოხმო უფრო მაღალ მორალს.